დავბრუნდით მეგობრებო ეთერში და დავბრუნდით უკვე სასაუბროთ თეატრალური სამყაროს შესახებ, ვიდრე ჩვენ გავესაუბრებით ნოდარ დუმბაძის სახელობის მოზარდ მაყურებელთა პროფესიული სახელმწიფო თეატრის მსახიობს ნიკა ფაიგრიძეს, რომელიც ჩვენთან გადაცემაში უკვე არის მობრძანებული სტუმრად და ასევე გავესაუბრებით რეჟისორს და თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელს სეზონთან დაკავშირებულ სიახლეებზე. მანამდე მოდი მოვუსმინოთ მარიამ ჩოჩიას სიუჟეტს ზოგადად სეზონის გახსნასთან დაკავშირებით თბილისის თეატრების შესახებ და ეს არის სიუჟეტი, რომელსაც ჩვენ მსმენელი ძალიან დიდი ხანია ელოდა. შესაბამისად, საინტერესო ინფორმაცია ვფიქრობ, რომ მარიამს აქვს ჩვენთვის, შემდეგ კი გადმოვინაცვლოთ სასაუბროთ სტუდიაში. ზაფხულის შემდეგ არანაკლებ ცხელი შემოდგომაც დადგა. ზაფხულში მომწიფებული იდეების განხორციელებაც იწყება. ეს სეზონი განსაკუთრებულად სასიამოვნო თეატრის მოყვარულთათვის იქნება. პირველ სიხარულს კი საქართველოს სახელმწიფო ოპერის თეატრი მოგანიჭებთ, რომელიც 17 სექტემბერს რიგით 166 სეზონს ტრადიციულად ზაქარია ფალიაშვილის ოპერით აბესალომ და ეთერი გახსნის. 20 სექტემბერს კი საოპერო გალა კონცერტი გელით. მხურვალე სეზონს მალევე შეუერთდება რუსთაველის თეატრიც. საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელი ირინა ცერსვაძე. რუსთაველის თეატრში სეზონი გაიხსნება 29 სექტემბერს. ბატონი რობერტსტურუას სპექტაკლით კაცია ადამიანი. ასევე ჩვენ გვაქვს სიახლე რუსთაველის თეატრის 139 სეზონის განმავლობაში უცხოელი მაყურებელი სპექტაკლების ნახვა სინქრონული თარგმანის თანხლებით შეძლებს. მიმდინარე რეპერტუარი ინგლისურ და რუსულ ენებზე იქნება თარგმნილი. მე ვფიქრობ, ეს არის საკმაოდ საინტერესო ინფორმაცია ყველა უცხოელისთვის, რომელიც შეძლებს ჩვენი სპექტაკლების გაცნობას. სიახლესთან დაკავშირებით მინდა გესაუბროთ, რუსთაველის თეატრი აცხადებს კონკურსს ახალგაზრდა რეჟისორებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი კონკურსი, მონაწილეობის მიღება შეუძლიათ კონკურსანტებს, რომლის ასაკის არ აღემატება 30 წელს. სასურველია მონაწილეს დადგმული კონდეს მინიმუმ 3 სპექტაკლი, მონაწილე უნდა წარმოადგინოს შერჩეული ქართული ან უცხოური თანამედროვე პიესა, მისი ანალიზი და კონკურსში მონაწილეობის მისაღებად მათ უნდა წარმოადგინონ რეზიუმე, პირადობის მოწვევის ასლი, დიპლომის ასლი და ეს ინფორმაციები მათ შეუძლიათ გადმოგიგზავნონ ჩვენს მეილზე. აპლიკაციის მიღების ბოლო ვადა არის 30 სექტემბერს. ახალგაზრდა რეჟისორების შერჩეული კანდიდატები, ვინც იქნებიან მათი სპექტაკლები დაითქმევ ექსპერიმენტულ სცენაზე. არაერთი სიახლე აქვს მარჯანიშვილის თეატრსაც. თეატრის მმართველი ეკა მაზმიშვილი. 3 ოქტომბერს გაიხსნება სეზონი თეატრის სამივე სცენაზე. დიდ სცენაზე პრემიერით გაიხსნება ლევანტულაძეს გავს ეკაქს ნავიგატორი, ლაშაბულაძის პიესა. ამ პრემიერების მერე ჩვეულებრივი რეპერტუარია და მერე კიდე პრემიერები მოდის ცხენშიც და სარდაფში. 19-ში მივდივართ იტალიაში სპექტაკლით უცხოობაში ბეგალუტი. ფესტივალის ძიე გვექნება იგორი სპექტაკლი. 23-ში დასი უკან მოდის და 26-ში თეატრი ხსნის ევროპის თეატრის კონვენციის კონფერენციას 80 ქვეყანაა სტუმარი. მარჯანიშვილის თეატრის კონკრეტულად, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ამ კონვენციის წევრები. ეს გაგრძელდება 29 ოქტომბრის ჩათვლით და ჩვენ ასევე გვექნება ნოემბერში მერიკო ანჯაფარიძის საიუბილეო დღე, ძალიან მნიშვნელოვანი. ნოემბერში ასევე თეატრი კვლავ მიდის გასტროლზე უკვე საფრანგეთში, ბორდოში. ახალი სპექტაკლით პრემიერა პრაქტიკულად იქ შედგება და ჯერჯერობით მე მგონი ეს არის. ახმეტელის თეატრი კი გასტროლებიდან უკვე დაბრუნდა. დასმა ოდესაში სტუმარ მასპინძელი დადგა. ახლა კი ახალ სეზონზე მუშაობას შეუდგა. ახმეტელის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ირაკლი გოგია. 5 ოქტომბერს სეზონს დღეიდან დავიწყეთ აქტიური მუშაობა, როგორც ახალ სპექტაკლებზე, ასევე ძველი სპექტაკლებზე დავქენითი რეპეტიციები, ასევე მზადდება გასტროლები, რა თქმა უნდა მონაწილეობას თბილისის საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალზე. სეზონს გავხსნით დავხურეთ, ეს არის ფოლია. ძალიან ბევრი სიახლეა. ახალ რეპერტუარში იქნება ქართული კლასიკა, იქნება ორი კლასიკა, შექსპირი, ასევე თენაროხობათის საბავშვო რეპერტუარს, დევახალის რაფები, კიდევ ერთი ფესტივალის დაარსება დაპირებია. თეატრის სულ-მალე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის ადაპტირებულ დარბაზსაც გახსნის. როგორც ირაკლი გოგია ამბობს, მსგავსი ტიპის ადაპტირებული თეატრი კავკასიაში არც არსებობს. გრიბოედოვისა და თავისუფალ თეატრებში კი სარემონტო სამუშაოები ჯერ არ დასრულებულა. თავისუფალი მაყურებელს ნოემბერში სხვა სივრცეში შეხვდება. გრიბოედოვის თეატრი კი სეზონს დღესვე ბათუმში გახსნის. გრიბოედოვის თეატრის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ნინო წითლანაძე. ბათუმის დრამატული თეატრის ახალ სცენაზე ჩვენ წარმოვადგენთ სპექტაკლს ალჟირი. ეს არის გასული სეზონის
ყველაზე გახმოვანებული პრემიერა ავთანდილ ვარსიმაშვილის სპექტაკლი, რომელიც ეძღვნება ალჟირის წყლებს ქალბატონებს საქართველოდან. ამ სპექტაკლს ვითამაშებთ 6 და 7-ში ბათუმში და შემდეგ 9 სექტემბერს გადავინაცვლებთ ჭიათურაში, ასე ვხსნით 172 სეზონს. მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი გასტროლი გვაქვს დაგეგმილი შემოდგომაზე. ოქტომბერში მივემგზავრებით მოსკოვში, შემდეგ სანქტ-პეტერბურგში და შემდეგ ასევე რუსეთის რამდენიმე ქალაქში მივემგზავრებით სხვადასხვა სპექტაკლებით და შემდეგ ნოემბერში გრიბოედოვის თეატრი წარმოადგენს ორ სპექტაკლს უკრაინაში. რაც შეეხება სეზონის გახსნას უშუალოდ ჩვენ სცენაზე, ჯერჯერობით გამომდინარე მშენებლობიდან ჩვენ ამას სამწუხაროდ ზუსტად ვერ ვიწყვით, თუმცა გეგმავთ, რომ ნოემბრის თვეში უკვე დავიწყოთ სპექტაკლების ჩვენება ჩვენ სცენაზე. თუმანიშვილის თეატრში საკადრო ცვლილებების გამო სეზონის გახსნის თარიღი ჯერჯერობით უცნობია. მაყურებელს კი წინ თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი ელის, რომელიც 18 სექტემბერს სამეფო უბნის თეატრში გაიხსნება. ასეთ საინტერესო ინფორმაცია მოგვაწოდა მარიამ ჩოჩიამ თავის რესპონდენტებთან ერთად ახალი სეზონის შესახებ თბილისის თეატრებში და ახლა ჩვენ საშუალება გვაქვს უკვე ვისაუბროთ ნოდარ დუმბაძის სახელობის მოზარდ მაყურებელთა პროფესიული სახელმწიფო თეატრის შესახებ, ვიდრე ჩვენ გავისაუბრებით რეჟისორს ბატონ დიმიტრი ხვთისიაშვილს, რომელიც სამხატვრო ხელმძღვანელია აღნიშნული თეატრისა და სეზონთან დაკავშირებულ სიახლეებზე იგი მოგვაწვდის ინფორმაციას. მანამდე ჩვენ მსახიობს ნიკა ფაიქრიძეს გავესაუბრებით და გავესაუბრეთ ძალიან სასიამოვნო მოვლენის შესახებ, რომელიც თავს გადახდა მას და მის კოლეგებს პოლონეთში, ქალაქ შეცინში, სადაც ისინი გასტროლით იმყოფებოდნენ და ერთ ქართულ ფილმს მოვიშველიებ, როგორ მოხვდით მანდა. დიდი მადლობა პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს, მაყურებელს. მადლიერებით დავიწყებ, იმიტომ რომ მადლობა გითხრათ, იმიტომ რომ მე გამიმართლა და წილად მოხდა ის, რომ უკვე მე მგონი მესამედ ვარ თქვენთან და ძალიან მიხარია ხოლმე, როდესაც ესე ექსტრემალურად რაღაც მოვლენებს რაც ხდება ჩემთან თეატრში ეხმაურებით და გვაძლევთ საშუალებას, რომ უფრო ფართოდ და უფრო მშვიდად, წყნარად და უფრო მეტი ვისაუბროთ. მადლობა თქვენ ამისთვის. რაც შეეხება გასტროლს და როგორ მოვხვდით, მოვიდა მოწვევა პოლონეთის ივნისში, როცა ჩვენ კიდე ერთ გასტროლზე ვიყავით ალბანეთში და მოითხოვეს ღამე და თუთიყუში თავისი ქრონომეტრაჟიდან გამომდინარე, იმიტომ რომ იყო რაღაც 1 საათიანი სპექტაკლების ფესტივალი. მოითხოვეს რუსულად თან და უცებ აღმოჩნდა ის, რომ შვებულებაში ვეღარ გავედი, იმიტომ რომ მთელი აგვისტო მუშაობდით ინტენსიურად, რომ წავსულიყავით, წავედით, ვითამაშეთ რუსულად და ვითამაშეთ ისე, რომ არაფერი არ შემშლია და მე ვარ ამით ძალიან კმაყოფილი და იმით თუ არ კიდე კმაყოფილი, რომ პერსპექტივაში მივიღეთ უკვე შემოთავაზება უკრაინიდან და ეს სპექტაკლი ისევ ეწავა უკრაინაში და ესეთი პატარ-პატარა სიახლეებით რაღაცნაირად და დიდი ენთუზიაზმით ვიწყებთ სეზონს და ვარ ძალიან ბედნიერი. ხო, რაც შეეხება არამშობლიურ ენაზე სპექტაკლის თამაშს. როგორი იყო მზადების პროცესი და როგორ მიიღეთ ეს? და საერთოდ გითამაშიათ თუ არა სპექტაკლი? არა, იყო პირველი შემთხვევა, ხო? არა, ეს იყო პირველი შემთხვევა და როგორი ამინდებიც იყო აგვისტოში, ზუსტად ისეთი სარეპეტიციო რეჟიმი მქონდა, იმიტომ რომ ცხელი და აი გამოვა არ გამოვა და მე უღრმესი მადლობა მინდა უთხრა დასის გამგეს ქალბატონ ოლიას, რომელმაც ფაქტიურად თავისი ერთი თვე, რაც ეკუთვნოდა პატიოსნად დამსახურებული, მომიწყუნა მე და მიუძღვნა ამ პროექტს და მქონდა უდიდესი გვერდში დგომა ამ ქალბატონის, რომელიც აი ესე იჯდა და აი სიტყვით ვსწავლობდით რაღაცებს. მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა პრაქტიკა მქონდა იმის, რომ რუსული მესმის, თუმცა იმის გამო, რომ ვერ და არ მიწევს ისეთ ადამიანებთან კონტაქტი, სადაც სულ რუსულად ვილაპარაკებ, მაგ რაღაცნაირი კომპლექსები, ანუ ჩემ თავს აი რაღაცნაირად ვიძაბები, როცა რაღაც უნდა ვთქვა. პირველ რიგში უნდა გახდა საჭირო აი ამ რაღაცეების დაძლევა, რომ თავისუფლად მელაპარაკა. მე წავიდა კიდე უფრო სიღრმისეული სამუშაო, რომ ამბავი არ დავკარგოთ, რას ყვება ეს ავტორია, რას ვეხებით ჩვენ, რა გვინდა უთხრათ, რა მნიშვნელობა აქვს ენას, შენ თუ ამბავი დაკარგე, მაშინ ეს გამოვა რაღაცა საზეპირო, რომელსაც აი ზეპირად იტყვი. ხო, ეს ხშირად მომხდარა პრინციპში, თეატრშიც, ლიტერატურაშიც, როდესაც აი თარგმანში იკარგება მთავარი სათქმელი. აი ჩვენ ძირითადი სამუშაო მაინც გქონდა აი აქ, იმიტომ რომ პირველი რასაც შევეგუე, ეს იყო, რომ აქცენტს ვერაფერს ვერ უზავ.
ანუ შენ ვერ ილაპარაკებ ისეთი რუსულით, რომ თქვა რუსულ მაყურებელს გამოაპარო რამე, შენ ხარ კავკასიელი და ნუ ჩვენ ვიცით ისტორიიდან, რომ სტალინი და შევარდნაძე რომელმაც იდეალურად იცოდნენ რუსული თავისი გრამატიკით და იქ სტაჟით რაც იცხოვრეს, თუმცა ორივეს როგორი აქცენტი ჰქონდა, ხო? ამიტომ პირველი რაც გადავდეთ გვერდზე, ეს არის აქცენტის ამბავი და ძირითადი ყურადღება ჰქონდა იმაზე, რომ ამბავი არ დავკარგოთ, ვითამაშოთ ის, რაც გვინდა, რაც ვიპოვეთ მე და დიმამ ქართულ ვარიანტში, აი ის შევინარჩუნოთ და ის არ დაგვეკარგა ის რაღაც მარცვლები. ნიკა, თქვენ წარმოადგენთ მონოსპექტაკლი ღამე და თუთიყუში. ამ სპექტაკლის გზავნილების შესახებ და ქართველი მაყურებლის მისდამი დამოკიდებულების შესახებ ჩვენ ვფლობთ ინფორმაციას, მაგრამ საინტერესოა პოლონელმა მაყურებელმა და ზოგადად დამსწრე საზოგადოებამ როგორ მიიღო იგი. ძალიან ჩემთვის იყო შოკის მომგვრელი ის რაც ხდებოდა, იმიტომ რომ ჩავედით თუ არა, ცოტა მძიმე გზა გქონდა დაახლოებით 14 საათი ვიყავით. ესე გადაჯექი, გადმოჯექი, დაელოდე, მე ну ჩავედით როგორც იქნა, ზუსტად გქონდა მოსამზადებლად 2 საათი. ყველაზე მეტად რაზეც ნერვიულობდი, ეს იყო გარემოს შექმნა, იმიტომ რომ ყველა სცენარი რაღაც სპეციფიური სტანდარტების მქონდა. უნდა მოერგო შენ. ну აი ეს ვიზუალური მხარე რომ მოგვარდა, იმის მერე დავუშვიდი და უწყნარდი და უბრალოდ ჩავიკეტე. რაღაცნაირად იმოსთხოვე რომ ცოტა ხანი იქნებ, მეთქი რაღაც მოვიკრიბო ყურადღება. და ამ დროს ხდება სასწაული რამ მაყურებელთა აი აურაცხელი რაოდენობა, რომლებიც მოდიან და სადღაც 1 მეტრი იყო, მე მგონი ჩვენ შორის, ზოგი ფეხზე დგას, ზოგი ამჯდარია, ზოგი კიდე რაღაცნაირად ძირითადად იყვნენ სტუდენტები, იყვნენ ასევე თეატრმცოდნეები, იქაური ალბათ წარმომადგენლები სხვადასხვა ქვეყნების, იყვნენ რუსები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და საინტერესო ის იყო, რომ თვითონ სპექტაკლის განმავლობაში 4-5 ისეთი რეაქცია იყო, ისეთი სწორი, როგორიც აი აქ ჩვენ ქართველ მაყურებელს აქვს, რომელიც ზუსტად ხვდება თუ რისი თქმა გინდა. და ეს იმას მიუთითებს, რომ გასაგებია მათთვის სათქმელი არ დაკარგულა და აქცენტები სწორად შენარჩუნა. მაგის თქმა მინდოდა და მე ვიყავი აი ამით ძალიან კმაყოფილი, რომ არაფერი არ ყოფილა თქვა მათთვის უცხო. ისინი ადამიანს ხედავდნენ რაღაც მოცემულ ვითარებაში, რომელიც თავის ტკივილზე ყვებოდა, ანახებდა მათ, რა იყო, როგორ იყო და მათთვის ეს იყო აღქმადი. და ამან მომცა იმის საშუალება, რომ აი რაღაცნაირად მშვიდად გამეგრძელებინა აი ეს ჩემი საქმე, რასაც ვაკეთებთ. ხო, სპექტაკლის ნახვის შემდეგ მიიღეთ კიდევ ერთი მოწვევა. კი, შემდეგი ეს იყო, ჩვენ მივიღეთ უკრაინიდან, 2 დღე რაც ჩამოვედით და ზუსტად დეტალებში არ ვიცი, უბრალოდ ვიცი, რომ არტ უკრაინა, ესეთი რაღაც ფესტივალი და ნოემბერში გვეპატიჟებიან იქ. თუმცა მანამდე ჩვენ უკვე ეხლა პრემიერაზე ვმუშაობთ, 5 ოქტომბერს იქნება პრემიერა, შვიდში ისევე მივფრინავთ. ეს არის მე მგონი რუსეთის ვოიაჟი იქნება და იქ რა თქმა უნდა თავისთავად ისევე რუსულად გვიწევს თამაში. საინტერესოა ამ ფესტივალში პოლონეთში რომელშიც მონაწილეობდით, სხვა წარმომადგენლების შესახებაც რომ მოგვიყვეთ ნიკა, ვინ იყვნენ და რამდენად საინტერესო იყო მათ რეპერტუარი. ძალიან საინტერესო იყო, რო არ დავამალო, იქ იყო გრან-პრი, რომელიც არ ავიღეთ და ეს გრან-პრი აიღო ირანის თეატრმა და სპექტაკლი იყო, რომელშიც 3 შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანი თამაშობდა და ისე მოხდა, რომ ჩვენს გვერდით ცხოვრობდნენ და მე ვხედავდი მათ ყოველდღიურ რეჟიმს 3 დღის განმავლობაში, რაღაც სპეციფიური ვარჯიშები იყო საჭირო მათთვის და ერთად ვარჯიშობდით. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მათ აიღეს ეს გრან-პრი, იმიტომ რომ არც ერთი ხელოვნება, არც ერთი კონკურსი არ ღირს იმათ თუ ადამიანურ სახეს დავკარგავთ და მე ვიყავი ძალიან ბედნიერი მათთან ურთიერთობით, იმიტომ რომ თვითონ აი ამ ადამიანებისგან მოდიოდა რაღაც საოცარი სითბო თუ შედიოდი მათთან კონტაქტში. და მე უცებ დაინახო ეს ადამიანები შენს პროფესიაში, სცენაზე და როგორც ცდილობენ რომ რაღაც ითამაშონ და უყურო მათ ბედნიერ თვალებს და რა თქმა უნდა მათ ეკუთვნით ყველანაირი გრან-პრი და მე ვიყავი ძალიან ბედნიერი ამით, რომ ეს ესე მოხდა და არაფერი ის არ მქონია, რომ აი თქვა და რამე. კი ბატონო, ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს გავესაუბროთ დიმიტრი ხვთისიაშვილს, მოზარდ მაყურებელთა პროფესიულ სახელმწიფო თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელსა და რეჟისორს, რომელიც სეზონის განახლებასთან დაკავშირებით მოგვაწვდის ინფორმაციას და როგორც ვიცით 91-ე საიუბილეო სეზონი 14 სექტემბერს გაიხსნება. ბატონი დიმიტრი, ჩვენთან სატელეფონო ხაზია, დილა მშვიდობისა. მოგესალმებით. დიდი მადლობა ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისთვის და ველით თქვენგან საინტერესო ინფორმაცია საიუბილეო სეზონთან დაკავშირებით.
რა თქმა უნდა ძალიან ძნელია ახლა მთელ სეზონზე ვისაუბროთ ჩვენი რეჟიმიდან გამომდინარე იმდენი პრემიერა რო თქვენი ჩართვა ნამდვილად ამის ჩამოსვლა ყოფა მაგრამ ისეთ რა ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის რომ ძალიან დიდი ინტერესი გაჩნდა თვითონ მოზარდ მაყურებელთა თეატრის სპექტაკლებისადმი როგორც ადგილობრივ ისე საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალებზე ანუ ის ცნობადობის ხარისხი თუ შეიძლება ასე ითქვას როგორც მას ჰქონდა წლების წინ ნელ-ნელა რა თქმა უნდა არაერთვაშად მაგრამ ნელ-ნელა ბრუნდება ეს ძალიან მნიშვნელოვანია აი უახლოესი თვეების განმავლობაში მე გეტყვით რომ არის დაგეგმილი 6 სხვადასხვა ფესტივალი თუ გასტროლი აი როდესაც მე ვამბობ გასტროლი ესე იგი როდესაც შენ გიწევენ უკვე გასტროლზე და არა ფესტივალზე მათ უნდათ რომ კომერციულად ასე ვთქვათ გამოიყენონ შენი შემოქმედება ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანი მგონია ესე იგი სხვა ქვეყანა რომელსაც აქ ენობრივი ბარიერები რომელსაც აქ უშუალოდ სხვა კულტურული წარსულდა შემდეგ ჩამოდის ნახულობს და უშუალოდ შენ სპექტაკლებს და სხვათა შორის აი ლიტვის შემთხვევაში გეტყვით რომ მათ ნახეს ძალიან ბევრი სპექტაკლი და ინტერესი იყო საერთოდ ლიტვას ყოველთვის ხოდა ქართული თეატრის მიმართ ინტერესი და მათ შეარჩიეს 3 აქედან 2 სპექტაკლი შეირჩა უფროსი ასაკის მაყურებლის რეპერტუარიდან და 1 შეირჩა პატარებისთვის დიახ თუ შეიძლება ვისაუბროთ 14 სექტემბერს დაგეგმილი ღონისძიების შესახებ 14 სექტემბერს არის ბატონი ნოდარ დუმბაძის გარდაცვალების დღე დიახ გამომდინარე იქედან რომ ნოდარ დუმბაძის სახელობის თეატრია და საიუბილეო სეზონი როგორც თეატრისთვის არის ისე ნოდარ დუმბაძის საიუბილეო წელია 90 წლის თავი რომელიც აღინიშნება ალბათ ზაფხულში უკვე წელი საქართველოს მასშტაბით და ოზურგეთში დიდი ფესტივალი თეატრალურით ჩვენ აი ეს სპექტაკლი რომელიც ბოლო პრემიერა იყო პრაქტიკულად სეზონის ეს არის მერბებია ბაბუა და ჭინკები არის ნოდარ დუმბაძის ნოველების მიხედვით შექმნილი და სწორედ ამით გვინდა რომ სეზონი გაიხსნას აი საიუბილეო სეზონი რომელიც მთლიანად მიეძღვნება ნოდარ დუმბაძს იქვე 22, 23 და 24 სექტემბერს ჩვენ გვექნება აი ეს 3 დღიანი ჩვენებები ილია ჭავჭავაძის დაბადების 180 წლისთავისა და გარდაცვალების 110 წლისთავისადმი მიძღვნილი ეს საერთოდ იდეასლად იყო გამოცხადებული კრონოლოგიური წელი და ჩვენ ასეთ 3 სპექტაკლი გვაქვს და აი ამ 3 დღეს ჩვენ ვითამაშებთ სწორედ ამას და უკვე სექტემბრის ბოლოს ჩვენ გვექნება პირველი პრემიერა ამ სეზონის ეს არის თაგუნები და ყველი ახალგაზრდა რეჟისორი დათო ნიკოლაძე ანა ნომირიანაშვილთან ერთად მუშაობდნენ პიესაზე დათოს ძმა პირველად ეს იქნება რუსულ ენაზე 29-ში და შემდგომ უკვე ოქტომბერში იქნება ქართულ ენაზე მანამდე კი აი პატრიცემული ნიკოლოზი რომელიც გიზიდება სტუდიაში რუსულ ენაზე 21-28 სექტემბერს ითამაშებს უკვე ღამე და თუთიყუში ძალიან კარგი დასაწყისი აქვს ახალ და 90-ათი საიუბილეო სეზონს მოზარდ მაყურებელთა თეატრში და ვფიქრობ რომ ყველა ასაკის მაყურებელი ნამდვილად ისიამოვნებს თქვენთან სტუმრობით. დიდი მადლობა თქვენ ამ ინფორმაციისთვის. მოდით ერთი კითხვაც დავუსვათ ბატონ დიმიტრის ვკითხოთ თვითონ როდის თავის დადგმულ სპექტაკლს როდის წარმოადგენს პრემიერას გულისხმობ თუ მუშაობთ ახალ სპექტაკლში ვარ სპეციალურად დაუარე გვერდი მაგსაკი საკმაოდ რთულ პიესაზე მუშაობ სეილემის პროცესზე არტურ მილერის ოფიციალურად დანიშნული არის 5 და 6 ოქტომბერს თეატრალური ფესტივალის შოუკეისის პროგრამით არის პრემიერა გათვალისწინებული და ვნახოთ ჩვენ მუშაობთ და იმედი გვაქვს რომ მოვასწრებთ
დიდი მადლობა. გისურვებ წარმატებებს, საუკეთესო სურვილებით, გემშვიდობებით. დიმიტრი ხვთისიაშვილი გახლდათ სატელეფონო ხაზზე და ჩვენ უბრუნდებით ახლა ისევ ნიკა სტუდიაში. ჩვენ ვისაუბრებთ გასტროლის შესახებ და ვისაუბრებთ მის როგორც მსახიობის გამოცდილების და შთაბეჭდილებების შესახებ, მაგრამ როგორც მოგზაური შთაბეჭდილებებიც მოვაყოლოთ, იმიტომ რომ უცხო ქვეყანაში მოხვედრა ყოველთვის არის ხოლმე ძალიან საინტერესო და პირველი რამაც მოგხიბლა პოლონეთში ვიზიტის დროს შეიძლება მოგვიყვე. კი ბატონო, არ ვიცი მე მაქვს ესეთი შეხედულება, რომ იმას რასაც ვერ ისწავლი, თქვა და წიგნით, აუცილებლად სწავლობ მოგზაურობით და ადამიანს ეს ოდითგანვე ჰქონდა სურვილი, რომ აი ბევრი ემოგზაურა და დაეპყრო რაღაც სირთულეები დაეძლია. და ჩემთვის აი ამ ბოლო პერიოდში, მე მგონი მე-6 ქვეყანა, რაც აი ამ გასტროლების წყალობით ვნახე, დავიწყე აი ერთგვარი ძიება და რაღაც პროცესებს გავდივარ ხოლმე, რომელიც მე რაღაცნაირად მე თვითონ მეხმარება, რომ რაღაც ჩემს სამშობლოს თუ ჩემს ქვეყანას თუ იმას აი დაუკავშირო, რომ აი რა ხდება და ვაფშე რა გარემოში ვარ. პოლონეთში რამაც მომხიბლა პირველი ეს იყო, რა თქმა უნდა, საოცარი სიმშვიდე და გამწვანება ქალაქის და აი ყველაფერი რაღაც ჰარმონიაში. ხმას არ გამოსცემს არაფერი. აი ძაღლები არ ყეფენ. ავტობუსი მიდის და ხმა არ აქვს, ასევე მანქანა, მეტრო, რაღაცნაირი წესრიგი, ქუჩაზე აი გაიხედავ მარცხნივ, მარჯვნივ, არაფერი არ მოძრაობს, არაფერი აი სულიერი ჭაჭანება არ არის და ანთია წითელი და არავინ არ გადავა. აი მწვანე რო აინთება გადავლენ. აი რაღაცა ისეთი მოკრძალებულები არიან. ვერ მიხვდები აი რა დროს აკეთებენ საქმეს, რა დროს შრომობენ. თან ამ დროს ხვდები, რომ ადამიანი იმასაც აქვს რაღაც გრძნობები ტკივა, სიცილი უნდა, რაღაცაზე პროტესტი აქვს, რაღაცაზე ბრაზდება, მაგრამ აი სადმე აქვს ეს ენერგია, რაც აი გაბრაზებას ახლავს თან, ან რაღაცის კეთებას ახლავს, ხო? აი სად ქრება ვერ ვიგებ. და მე აი ამ ქაოსიდან უცებ რომ ჩავედით იქ, ძალიან მოხიბლული ვიყავი, 2 დღე ვიყავი აი რაღაც, მეგონა 4-ში თავი, მაგრამ სადღაც მე-4 დღეს თქვი, რომ აი ამ ყველაფერს ვეღარ გაუძლებდი უკვე, იმიტომ რომ ვიღაცას უნდა ეყვირა და აი ხმა გამაგონეთ ათხართ ადამიანებო, აი ახლობით ეს იყო. თუმცა საინტერესო ქალაქია თავისი წარსულით, თავისი არქიტექტურით, აქ ერწყმის აი თანამედროვე არქიტექტურას ის ძველი გერმანული რაღაც შენობები, რომლებიც დარჩა და არ ვიცი, მე ძალიან კმაყოფილი ვარ და მომეწონა. იქცა თუ არა პოლონეთში მოგზაურობა შენთვის შთაგონების წყაროდ არის ფიქრობ დაგვავიწყდეს რომ ლექსებს წერ? რო გითხრათ რომ იმ 4 დღის განმავლობაში რა იმის დაწერა მოახერხეთ თქო არა, მაგრამ თუმცა ეგ იყო იმაში, რა ქვია, უკვე თვითფრინავში რო ვიჯექით, ისე მომიწია რომ ხედავდი აი ღრუბლებს რაღაცებს, აი იქ იყო რომ 1-5 წუთი მოვწყდი გარემოს და რაღაცა 2 ლექსის დაწერა მოახერხე, ერთ-ერთი მე იმ წუთში დავდე როგორც კი ჩამოვედი და ისეთი რომ აი რაღაც პოლონეთს მიუძღვენი და არა. თუმცა ალბათ ეს ემოციები სადღაც რომელიმე ლექსში მაინც მოიყრეს კი, რა თავს. თქმა უნდა, პოეზია ხო ეს არის, აი გაიარე რაღაც ეტაპი, მე იფიქრე, გადახარშე, რაღაც გაჩნდა და მე დაწერე. ჩემთვის ეს არის ხო. ან უცებ აღიქვი რაღაც და შემოვიდა და აი უბრალოდ ყველაფერი ძალიან სწრაფად ხდება. აი თქვენ გაქვთ ახლა სრული ექსკლუზივი. ჩვენ ვართ ჩამოსული დაახლოებით 1 დღის უკან ფაქტიურად, იმიტომ რომ გუშინ დილის 7 საათზე ჩამოვედით, მხოლოდ ერთი შეხვედრა გქონდა ჟურნალისტებთან, მე დავუთმეთ მთელი დღე ძილს, დღეს იწყება თქვენი ეთერი, ისევე რეპეტიცია გვაქვს და 5-ში უნდა გამოვშვათ პრემიერა. ამიტომ სრული ქაოსია. ანუ ეხლა რაღაცები ხდება კიდე ჩემს თავში, მაგრამ დრო არ არის იმის, რომ აი უცებ ანალიზი გავუკეთო და ალბათ რამდენიმე ხნის მერე როცა დამშვიდდება ყველაფერი, ჯერ კიდე ცხელია და კი ბატონო, და ბოლოსკენ ჩვენ საუბრის დასასრულს, მე ბატონ ზურა პირველზეც მინდა ვისაუბრო, როდესაც შეხვდით პოლონეთში ადამიანი, რომელიც ჩვენი რადიოს დიდი ხნის მეგობარია და მასთან შეხვედრის საშუალება მოგეცათ ადამიანი, რომელიც ერთგულად ემსახურება თეატრს სამშობლოდან მოშორებით. კი და მე მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერით და მას გადაუხადო უდიდესი მადლობა იმ 4 დღისთვის, რომელიც ფაქტიურად მან ჩვენ გვაჩუქა. ასევე ქალბატონი მედიკო იყო კიდევ იქ, რომლებიც აი დაგხვდნენ, ჩავედით თუ არა, იყვნენ ჩვენთან, გვეხმარებოდნენ იქ. ცოტა რაღაც უცნაური ინგლისურით ლაპარაკობდნენ, რუსულად საერთოდ არ გეუბნებიან სიტყვას და პოლონურად ცდილობდნენ, რომ რაღაცნაირად კომუნიკაცია მომხდარიყო ჩვენი და ორგანიზატორების. ზურა პირველზე რაც შემიძლია ვთქვა ის არის, რომ საოცრად მოხიბლულები ვართ ყველანი მისი პიროვნულისთვის
თვისებებით, რაღაცა ერთგულებით, რაღაც განსაკუთრებული იუმორით, იმ გვერდში დგომით და აი იმ თვალებში ქონდა რაღაცნაირი სევდა, რაღაცნაირი ნოსტალგია და იყო საოცრად ამაყი იმით, რომ მან რაც ნახა, ეს არ იყო ის მიკერძოებას არ ქონდა ადგილი, რომ ესენი ქართველები არიან და აი მე რაღაც ნახე. არა, ის იყო ბედნიერი იმით, რომ ჩვენი ღირსეული სპექტაკლი ჩავიტანეთ, ღირსეულად წავრდექით პოლონელების წინაშე და მან ეს იგრძნო უპირველეს ყოვლისა თვითონ აი იმ გარემოცვიდან. და ამის გამო იყო თვითონ უზომოდ ბედნიერი. და ყველაფერი ხო ორმაგი მისაღებია, ანუ ცალმხრივი არაფერი არ ვარგა. ჩვენც ჩამოგვიყალიბდა მე აი ეს გრძნობა, რომ აი რაღაცნაირად მივიღეთ ის როგორც ადამიანი, როგორც პიროვნება. მე ვიცნობდი მას ინტერნეტ სივრციდან, სულ მომწონდა და მხიბლავდა მისი ვიდეოები და მისი რაღაც არტი და სულ კარგი ხასიათს ემაყენებდა და ეხლა მე ვთხოვე პირდაპირ აი ესე რაღაცნაირად, რომ მე მინდა მეთქი თქვენთან ვიმეგობრო, იმიტომ რომ ხარ ძალიან საინტერესო ადამიანი, რომელიც აი არაფრისგან ქმნის რაღაც პატარ-პატარა საინტერესო ვიდეოებს, გიხალისებს განწყობას, გიმაღლებს და უცებ ხვდები, რომ ის არის უზომოდ ნიჭიერი ადამიანი და ეს შეუძლია მხოლოდ ნიჭიერ კაცს აკეთოს. და მადლობა მას, მე იმედი მაქვს, რომ კიდევ შევხვდებით და ეს ჩვენი მეგობრობა გაგრძელდება. ჩვენი ეთერის მეშვეობით ჩვენც მოვიკითხავთ დიდი პატივისცემით ბატონ ზურა პირველს და ჩვენ იმედი გვაქვს იმის ნიკა, რომ კიდევ შევხვდებით ჩვენს ეთერში კარგ ამბებზე სასაუბროთ. უხვად გექნებათ დარწმუნებული ვარ 91-ე საიუბილეო სეზონის განმავლობაში მოზარდ მაყურებელთა თეატრში ნიკა ფაიქრიძე გახდა ჩვენი გადაცემის სტუმარი, აღნიშნული თეატრის მსახიობი, რომელსაც საუკეთესო სურვილებით ვემშვიდობები და ჩვენ სულ ცოტა ხნით ჩვენს მსმენელს მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა. ჩვენი დილა პიკის საათით იწყება.